Salutoba da tagli toba muhlebi da izgo gamozeba formulas reportajis eterši gasulis shemdeg rogor irqveba pansionatebshi shezguduli shesadzleblobis mkone pirta uplebebi. Beneficiarebi qvebian rom administratsiam kidev upro mkatsrad dasaja mas shemdeg rats mediashi problemebis gakhmaureba gadaqvites. Martqopisa da dushetis datsesebulebebshi gamokitva gzeldeba. Ganzi rulih magushinguian ghamit martqopis pansionidan ismoda. Shezghuduli shesadzleblobebis mkone beneficiarebi qvebian rom momvlelebma gaaghvidzes da dasaches. Rogorc amboben imis gamo rom tavshesapris binadreban pansionshi arsebuli shesadzlo darqovebis shesakheb informatsia formulas gadamgheb jgups miatsodes. Zalian uko nerviulo, ramelodeba da ramelis chentobs arvits. Shezghuduli shesadzleblobebis mkone kali formulasdan qveba rom eterši gasuli reportajis shemdeg მომვლელებმა მისი შევიწროება დაიწყეს. Თანამშრომლებმა ბენეფიციარში ახსენეს, რომ განსხვავებული აზრის გამო დაწესებულების ხელმძღვანელი ფსიქიატრიულ კლინიკაში გადაიყვანდა. Მიმართავ თანდაცვის მინისტრს, რადგან საქმე დაიწყო სიბოროტე არ უნდა მოყვეს ამ საქმეს. Თუ იძახია რომ ზრუნველობა მოკლებს და უდედმა მოდგასდინ ადამიანებს და შეშუპოპირებს ეხმარებითო, გადადგას ნაბიჯი და მოგვეხმარონ, შიგნით დაწესებულებაში მოვიდნენ. ზვიადი ჩადურელმა ესე მითხრა, ზრუნველობა შეგიწყდებაო, კვებამ სამედიცინო ყველაფერი შეგიწყდებაო, მომლელი მეჩხუბებოდა, აგრესით წამოიწვია ეს რა ილაპარაკე და რა გაბედეო. Formula სიუჟეტის ეთერში გასვლის შემდეგ საქმეში შინაგან საქმეთა სამინისტრო ჩაერთო. Დეტექტივ გამომძიებლებმა ბენეფიციარები გამოკითხეს და გამოძიება ძალადობისა და თაღლითობის მუხლებით დაიწყეს. Გამოძიებას ინფორმაცია მიაწოდა აქონდროპლაზიით დაავადებულმა ბენეფიციარმაც, რომელიც ამტკიცებს, რომ მასზე დუშეთის დაწესებულებაში ფიზიკურად იძალადეს. დირექტორმა კი მოტყუებით 2000 ლარამდე თანხა და მობილური ტელეფონი მიითვისა. Me utxari, ce mi puli rom, mă vitxove metki, ori atas ora samocilari, da pe liuz redmi telefoni, mere director ma da me mukra ahla gitire mo dedaso, mă mihoana poliție lebi, mă ihmara ika ori kara ulebi, ce mihoana ese sa ektanoși, da mihoana ese, am ma copie suram și tavi. Psichiatru. Psichiatru. Kurdul sam karoși var. Gușini niko kreba, patoni zviadi chatu nelisi, romelici tanam șromelebi, momlelebi. Zareulebi, damlagebelebi, qvela chvens tsinaamghde ki gaamkhedres. Didi instituciebi didi problemebit savsia, ase ekhmaureba mesame sektori martqopisa da sva datsesebulebebshi arsebul darqoebs. Socialuri samartlianobis tsentris monitoringi dzgindeba rom khshe shemtkhovashi arsebobs fizikuri, psikhologiuri da seksualuri zaladobis shemtkhovebi da riskebits. Mativ etkmit efektiani kanoni sakartveloshi ara efekturat mushaobs da beneficiarebi khshirad gamoziebis etapsets ki diskriminatsiis mskhverpulni arian. Instituțiași ცხოვრება არ არის harmoniași, ღირსეულ ცხოვრებასთან. Ეს შეიძლება იყოს ფიზიკური ძალადობა, შეიძლება იყოს სექსუალური ძალადობა, შეიძლება იყოს საკუთრების წინააღმდეგ მიმართული დანაშაულები, მათ შორის პენსიის განკარგვა. Ინსტიტუციებში ყოველთვის არის მომეტებული რისკი ყველანაირი სახის ძალადობის, მათ შორის სექსუალური ძალადობის. Სახალხო დამცველი და მესამე სექტორი თანხმდება, რომ მცირე ზომის დაწესებულებები დანაშაულის რისკებს შეამცირებს. Მანამდე კი აპარატში გვეუბნებიან, რომ ადამიანის უფლებების დარღვევის შესახებ მარტყოფის დაწესებულებაში კარგად იციან. Აქვთ ინფორმაცია, რომ რამდენიმე საქმეზე გამოძიებაცაა დაწყებული, მაგრამ დეტალებზე აპარატის უფროსის მოადგილე არ საუბრობს და გამოძიების დასრულებას ელის. Საკმაოდ დიდი ხნის ისტორია და ჩვენთვის ამის შესახებ ინფორმაცია შემოვიდა უშუალოდ ბენეფიციარების მხრიდან. Საგამოძიება უწევს მიმართათ, გამოძიება მიმდინარეობს. Საჭიროების თემ ხედავთ, მათ ჩვენთან კომუნიკაციის პრობლემაა. Გამოძიების კუთხით სიახლე რა არის? Მე ხდება გამოძიება თქვენი. Ამ ეტაპზე მიმდინარეობს, უნდა დავალოთ პროცესის დასრულება და ამის მერე უკვე შეგვეძლება თქვათ რაღაც დასრულება გავკეთოთ. Psihologiul, fizicul, da, economicul, rizala dobișe saheb. Informația beneficiară ma formula zgușin miacodes. Mativet kmit dace se buleba și mumlele bihemsuanele pirebis davale bit kutnili pensii, dan egret odebul adkate psihaben. Ținea de gobis gaca vișem tovașiki beneficiară psihiatriul clinica și ușweben.